გვეუბნებიან რომ კოსინუს 58°ს მიახლოებით ტოლი არის 0.53-ის, 53-ის და გვეკითხებიან, რისი ტოლი იქნება sinus 20-12°ის? რისი ტოლია ეს? ეხლა შეგვიძლია ეს სამკუთხედი გამოვიყენოთ რაღაცნაირად, დავიხმართო ეს სამკუთხედი. ანუ ეს კი არ მოგცეს უბრალოდ ახლა მე დავხაზე, იმიტომ რომ შეიძლება რომ მოიფიქრო ეგეთი რაღაც, რომ აი ესეთი სამკუთხედი დახაზო და დაფიქრდე, მე რა მოიცარ რა არის ფუნდამენტური განსაზღვრებები აი ამ ტრიგონომეტრიული ფუნქციების, ტრიგონომეტრიული ედიების. და შეიძლება რაღაცა გამოვარკვიო. ნუ, პირველ რიგში მოდი იმას დაუკვირდეთ რომ ეს თუა 32 გრადუსი და ეს თუ არის 90 გრადუსი, მაშინ აი ეს 32 გრადუსიანი კუთხე და ეს კუთხე ჯამში 90 გრადუსია. რაც ნიშნავს იმას, რომ ეს კუთხე, ზემოთა კუთხე, იქნება 58°C. ესე იგი, თუ მე 32 და 58°C ჯამში 90°C-ს მაძლევს, ხო, ეგ უკვე საინტერესოა. ახლა მოდი ავdevkit და განვსაზღვროთ კოსინუს 58° აი ამ სამკუთხედის მიხედვით რა იქნება. კოსინუს 58° იქნება მიმდებარე გვერდი, რომელიც არის BC, შეფარდებული ჰიპოტენუზასთან, რომელიც არის AB. ესე იგი, ჩვენი კოსინუს cosinus 58°-ის არის BC BC შეფარდებული AB-სთან. და მოდი ახლა ამ კუთხის მიხედვით განვსაზღუროთ, ეს შეფარდება რას ნიშნავს. 32°-იანი კუთხისთვის BC არის მოპირდაპირე გვერდი, AB-ე ასევე ჰიპოტენუზა და ამ დროს მოპირდაპირე გვერდი რომ გავყოთ მე ჰიპოტენუზაზე, sin-ს ვუძრესეკ. ესე იგი, გამოდის რომ BC-ს გაყოფილი AB-ზე ასევე არის sin 32°-ის. ანუ გამოვიდა რომ თურმე ეს ორი სიიდი ერთმანეთის სტოლია ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ აი ეს -32° არის ასევე 0.43 მიასედი ანუ მაგალითად რომ მოેચ્છათ აი ამ 32° ნაცვლად რომ მაინტერესებს ვთქვათ -25° რამდენია და 58° ნაცვლად რომ მომცენ 65°, ხო? მაშინ ზუსტად იმავე ლოგიკას გამოვიყენებდი, ოღონ დავხაზავდი სამკუთხედს, სადაც ეს კუთხე იქნებოდა არა 32, არამედ 25°. ეს გამოვიდოდა არა 58, არამედ 65° და ზუსტად იგივე ლოგიკით დავადგენდი, რომ sin 25 და cos 65 არის ერთმანეთის ტოლი. და ზოგადად, ზოგადად, წეშმარეტი არის, რომ sin თეტა sin თეტა ტოლი არის cosinus 90 - თეტას